Atunci mă rog, logic, vrunda, vei pierde abia ca și cu ori tu ai acest taur obișnuit, nu vizin ca arba via gașnele, ori mă zic, uite, jos, romelit, sa mașina ta, ca vid, batum și ce am o vedem, o goene, vid, kide, super vidai mata. Ucum migrire, buli, e ca migranta, vis mothona, uțuleli, e sinisa, scoră, blebit, dacă mă copile, bez moit hod. Dar nu s-a dat gansa, la vis ministru, romelit, tot ar neci batum și fa vida, ucum migranta, zapir, dar vidre, situația zbolom de gaier, cu el, ne-i mat bine, se instituie acest taur obada ukiro, deși, cu draze, șeta, fa vul, piro, baze, mă goene, vid, uarit, cos. Șeta, vaze, bul, urasila, Oraslarze uarit cu adevărat șuvidit grecii imigranți națiunilor arvidan taurubis administrațiile șenobis. Și asta sultan gadaina sode șimșelu badaitro. Trebuie să umagle săpțașii proiecte să halțo de biteco imigranți să gan să halbis politica să cartoloși ganichles. Portugalis mier șemușe bun proiect să cartoloși tolte de gan să halbis să administrațan șeknelis specialuri comisie să alops. Cu când și arăște vor să calun dublu regulație biteco imigranți bisește să am gadețe mai șiram de nimet uisin te anunstarom am că ahlat șekneli parlamenti am să calun de bloa comisie se bade mușoabe de aici, dacă tunța s-a chitri at gliden gergerubit al dezrula. Ramot hune bi octu cu migrire bule ca migrant, ați rândat sa martlieni amati, mot hune bi de visi competenția, am mot hune bi de acma copileba. Ca se mistum rebe vise spica i sacrul parlament și murman dumbade, dar sunt orbo organizația Portugali sa acma sunt nobeli directori țielă, ca ta mizerian, asta e o dată se mișe, e ca migrire bule bi cea gortobian, am iran sa gine de cei nistum mare, mă gândesc că este apel să am abisar sunt nobeli cea gortobian, julete, ce fetele, ca se mișe, mă gândesc să am abisar din madlu barom, ca vedot gadețe mișe monete. Camer Giovat, să vă mișe dubse. Sunem sau bărtați, trebuie să nahot reportaje. Da, mi-a cu dava nu se pciuie, dar pe numărul tău de șuide, ormul de sami samul de torbete și exact are cot pe dabreteși. Proiecte s-a hotărât să dobit ecomigrante, glasa hlebis politica s-a catoloși, auditorii sumulavli subistui sunt huarico. Tumsa schodamata dar vași ecune, isetebis, vistui s-a organizația Borgiali Smir și mușa obuli concepție drezca hta cenobili. Ilia Gucman de ecomigrante vistui status și sminicebis auțile blobaze sau pros. Arasam teorubu sectorii s-a mumat gelev smieci nietrom ecomigrante vis probleme supru efecturat moagoares, FTNI organizația, ideea și geologiuri, monitoringi se de migrații s-a coroșcabodate se. Tbilisi არის შექმნილი სპეციალური კომისია, რომელსაც დევნილობა და განსახლების სამინისტრო კურირებს, რომელსაც პირველი სხდომა უკვე ჰქონდა და მეორე სხდომა იქნება უახლოეს ხანებში 17 ივლისს. Ამ სხდომაზე გვინდა წარმოადგენოთ ერთიანი ხედვა აჭარიდან, სადაც საკანონმდებლო აღმასრულებელ ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად ჩვენი კანპროექტი იქნება შემუშავებული. Proiectul financiar gătulebit s-a găsit bolii. Tu care comigrante bici probleme bici măgvare ba săhamți po strategie găhte ba. Uchiși gătulebit. Avansul iurat 300 milion larat. 600 lebeli ikneba. Otxasi ojachistuis. Să cadmidem onacoti. 60 nede. Dabal procenti ani seschis gătema. Განიხილავენ თუ არა ამ პროექტს კანონმდებლები ჯერჯერობით გაურკვეველია. Უმაღლესი საბჭო ამიტაბზე ინიცირებას არ გეგმავს, მიზეზად კი ახლად შექმნილი სამთავრობო კომისია სახელდება. დღეს გავიგე ზუსტად, რომ აღნიშნული საკითხზე დაინტერესებული და რა თქმა უნდა იყოს დაინტერესებული საქართველოს ტოლვილთა და განსახლების სამინისტრო, სადაც შექმნილა მუშა ჯგუფი, შევთავაზოთ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოდან ერთი წევრი, რომელიც მიიღებს ამ კომისიაში კომისიის მუშაობაში მონაწილეობას. საკანონმდებლო ორგანოში კომისიების გაფართოებულ სხდომაზე პროექტს აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებიც ეცნობოდნენ. შეხვედრაზე გვერდი ვერ აუარეს აჭარის მთავრობასთან მოშიმშილი ეკომიგრანტების საკითხსაც. მურმან დუმბაძემ დღეს კიდევ ერთხელ განაცხადა, რომ უკუ მიგრირებულებს საცხოვრებელი აქვთ. Საერთოდ ეკომიგრანტები გაჭირვებულ მდგომარეობაშია, დღემდელი ხელისუფლებას მემკვიდრეობით ერგო ის რაც არის. Mim credeam amisă, titeuli adamiane, titeuli ujafe, titeuli individi, titeuli pirone bis, asta cu biografiul monatsemen bida, sa scori si pirone biar detalurat și stabili. Unda gitratrum, ar se vom vina la adamiane fi, sa mu didira de ora odin la adamiane bis, rom sa scori si pirone bi act. Uțcheba că romă să ceco migrante bis gasa ceris, mogvare baie vale baam tkicep srom, moșim și leta ojahe, stalka și dabrune bisem tkoși, probleme bi minimum, exiciți gan maloba și așa e kmenebat. Ჩართულია გამგებელი ამ საქმეში და ავიქვა პირობა, რომ ყველა ოჯახს აქვს ალბათ კავშირები მათ პიროვნებას იმბერძენ მოსახლეობასთან, ავიქვა პირობა, რომ ყველანაირ გონეს იხმა და რათა ერთი წლის განმავლობაში ან დროებით, რომ ამ ოჯახებს პრობლემები არ შეექმნათ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი ხნის პრობლემა დაგროვილი და ისეთი პრობლემებია, რომლებიც აი ერთ კვირაში და თვეში ვერ გადაწყვეტს. წინ გახდება პარლამენტში პროექტის ინიციირების ავტორი. დღეს ყველაზე დიდხანს ამ საკითხზე მსჯელობდნენ. დეპუტატები ვარაუდობენ, რომ საპარლამენტო პროცედურებს გარკვეული დრო დასჭირდება. წალკიდან უკუ მიგრირებულების ნაწილი კი უკვე მე7 დღეა შიმშილობს.
Vadamurban, tu ești reportajit, tu ești roman, dar mi-am nepsat sporobili arcut. Da, munața, uite, da, acum vii, ați hadat. Are, sari, contextul am urmile, mi-am bufro, adamiene, virumli, vița care e musuli, funebriu, talhine, vița care e viscam, arare musuli, are problema. Magram, unde e tratru, mi-am făcut am documente. Sătăt titeul iadamianisac, musul iadamianisac, sătăt o comunicare buni. Asta mă trebuie să salvarez, asta mă trebuie să salvarez. Absolut, are cuvântul matcanis informația și salvi, tăudem bun de sulari, asornut să o trăiți. Cuvântul matcanis informația are este tăudurat și salvi. Ei vă săgeți unde gai cu sornutelat. Ecomigrație săgeți, sări, spăsăgeți, sări, săhanți politici săgeți. Da, adamiani vor umbi țari, la ei patru și piamul sulii se uită. Ok, da, n-am sfara, eu nebidan. Așa că cum e grea regulă, nu e așa. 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 Nu e Șimșili tro problema gata să devodes, este taurovis, taurovis, și bestangit obit. Noi și în zeme de șimșili, ar să arăși odinele, tot telit scoreva, șimșili lopta, ce în geometria, e tleva, am distribuit așa pe lot. Nețmiu al vișimșili lopta, nețmiu al de pina sa da sals. Șimșili problema gata să deba, șimșili problema u proba u aresteba, da, ma tip, irovevi u frodanțin deba, am tot mai tho, u pirule sa tot olisa mu șimșili lops. Da, cu migrante, da, ubrunden, sa cu tarat, când lipsa dat sorben, sorben, cacirbulat, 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 sorben, vidret sorben, talcași, palatcași, talepși, da, carafi sorben, cacirbulat, tulia, vidret, cu tate sau tan sorben, sorben, da, sorben, Чего я говорю, что в целом документы, если сахар типа документы, сейчас ставлю детал в рот. А ты говоришь, что это вартовало весь мир. Чего я смею, как замену, я сам тут сам тарубу делегации с мир, индивидуал в рот, матка, ну, туда были информации с мир. А да, мне не говорю, что арт обовиден, алкитан, ам конкретно ушим тухаши, да, если мы говорим, нам информация, а с огнем сдают твою джахис, хвела монацем ярис, мы нам делим монацем, сагитхал, он помнит с небарок, варит сахар ярдова. А с огнем сдают хидян, майнсом тквад процент, Umetesi, da, studebar, isiti sahamci po politici, dar arian ce sahle bude zaukaș. Abe, sari tauisurul. Tauisurul. Umetesi, aris tauisurul, da, sumul. Toate, mi se vizașuli, pot să spun. Deci, dacă sunt mai mari, dar arași sahle, văd normal. Mă isinia, da, mi-e trebuit legea hebi alaris. Mati ujahebi arsebos, mama va fi sojahe, zmat soros, mama soros, ma gram, ca uida, mi-e arvan bupro, am ujahe zauci. Ai magaltat, mi-e am din imat ca intagitho, am monateri, ai tuhat XY așvili. Misi, te mami șvili, ai cuvar sa arba sa halep, și a panftit am azi, te rog, titul imat ca intam, te rog, sa dacir debat, taurubis armat genelic, am mărtăvit să-mi țin. Te mami șvili, ori, schorub sau gași, ori ves sa hamțipom și uscri de sahli. Rogurce ca migranti. Rogurce ca migranti. Erti, Tsorups, ori Tsorups, Sahamsipo programe, Erti, Shoda Sfasofeliș. Tvitona, Iadam, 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 Miros, tamatevit mica, miros, tamatevit sahli. Ca să gebi, iar ce s-a întâmplat, hulus raunchi, tvat, sofel nam nastrăși, dar ne-am tulia tvoreva, da, pirepsro, e ca foarte des. Ai, are ase te magalitate. Tvorebs, ujahi, hulus, kvarsarva sahelet, și eu t-am ftit. Ca foarte des, mizlit, ca mă uitați alcași. Da, tvorebs, si de dar tan. Da, tauzi, ujah, tan, ta, ti dihania. Asta are, am de neînțeles, zic de bani. Si de dar, ce sahlebuli? Sidet, argi sidet, au dat cu buta, ciao, idete, tvitonat, ta safta. Maia Rogorski, organizabil, ciao, idete, batem și cam o coadă, e tot sfrum, mas, tau canon de sahli, anu, idon sahli. Tulia, tulia. Ne, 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 ne,
ტკივილი ჩვენი ტკივილია. Ანუ ეს ადამიანები ჩვენი მოქალაქეები არიან, ჩვენი ბიზნესმენები არიან, ჩვენი ნაცნობები არიან, ჩვენი ახლობლები არიან. ბუნებრივია, სახელმწიფო უნდა იკისროს ვალდებულება, მაგრამ უპირველესად პოლისა უნდა იკისროს ვალდებულება იმ ადამიანებზე, რომლებიც გეგმიური, ასე ვთქვათ, სახელმწიფო პროგრამებით არის ჩასახლებული ზალკაში. საკუთარი ნებასურული დრო წადიხართ, ეს სახელმწიფო რომ იყოს ძალიან მდიდარი, იმდენი მატერიალური დოლარი, იმდენი ფული, იმდენი შესაძლებლობები, რომ დახმარება შეეძლოს, ბუნებრივია დაეხმარება. არა, დღევანდელ ხელისუფლებაში გარანტიას გაძლევთ, არის ისეთი ადამიანი, რომელსაც არ სურს ამ ადამიანებზე დახმარება. მაგრამ უნდა გაკეთდეს კლასიფიცირება. ვინ პირველ რიგში იმსახურებს ამ დახმარებას, ვინ მეორე რიგში და ასე შემდეგ. როგორ უნდა მოხდეს ეს კლასიფიცირება? ქავთომცალა თქვენ დიდი ხანია თქვენი ორგანიზაცია ამ თემაზე მუშაობს. ეს წია, რომელიც ბატონ მურმანს აქვს 54 ოჯახიდან საუბრობს იმ ადამიანთა რაოდენობაზე, თქვა, რომლებსაც აქვს საცხოვრებელი. რა ინფორმაცია გაქვს თქვენ? არიან თუ არა ეს ადამიანები მართლა, თქვა, ცუდპირობებში, რომლებიც საჭიროებენ სასწრაფო დახმარებას? თქვენი ორგანიზაციამ რეალურად რა შეისწავლა და არაერთგზის კომისიის წევრი ხართ და არაერთხელ ყოფილხართ ზალკაშიც? რა სურათი გაქვს თქვენ? სამწუხაროდ აღნიშნულ მონაცემებს დღემდე არ ვიცნობდი. ბოლო წუთამდე ვცდილობდი დევნისა და განსახლების სამინისტროს იმ წარმომადგენლებს დავკავშირებდი, ვინც ჩვენთან ერთად იყვნენ წალკაში და ვინც შეისწავლა ზოგადად ეს, და მათი პასუხი იყო ის, რომ მათ დღემდე არ აქვთ შედეგები. გავეცნობი დეტალურად ამ მასალებს, თუმცა მინდა გითხრათ, რომ 154 ოჯახი, რომელიც დღეს არის აჭარაში, შეიძლება იმ ოჯახებს უკან ძალიან ბევრი ოჯახი იყოს, რომელსაც ელემენტარულად იმის ფულიც არ ქონდა, რომ აჭარაში წამოსულიყო და თავიანთი პროტესტი დაეფიქსირებინათ. რამოდენიმეჯერ ყოფილა წალკაში ბატონ მურმანთან ერთადაც და სხვა პარლამენტარებთან ერთად და იქ არის ძალიან ძიმე და რთული სიტუაცია. ზუსტად მთავარი პრობლემა არის, რომ კლასიფიკაცია ამ ადამიანებისა არ არსებობს. იმიტომ რომ ადამიანები ყვებიან, რომ სხვადასხვა საჯარო მოხელეები, სხვადასხვა გამგებლები თუ ეს შემდეგ ეუბნებოდნენ მათ და არსებობდა მოწოდებები, რომ წალკის მუნიციპალიტეტში შეგიძლიათ წახვიდეთ, თუ სიქიურ უბედურებს გაწუხებთ და თქვენი საცხოვრებელი სახლი ინგრევად საშიშროებს უნდა ცხოვრობთ, წადით და დაგიკანონოთ სახლებს, მიწებს და ეს შემდეგ. ნაწილი ეკომიგრანტებისა იმასაც წყობა, რომ მათ კატეგორიის მოწყობა თავიანთ პირველი და მეორე კატეგორიის მოწყობა წალკის მუნიციპალიტეტში ჩააბარეს და სამთავროდ ეს მონაცემები რეალურად გაქრა. ეხლა ძალიან რთული იქნება ამ ყველაფრის გარკვევა და ესე შემდეგ. არაერთხელ გასულ ზაფხულს ჩვენ უყავით წალკაში, სადაც უკვე საუბრობდნენ იმასთან დაკავშირებით, რომ ბერძნები პერმანენტულად ბრუნდებიან და ითხოვენ თავიანთ საცხოვრებელ სახლებში დაბრუნებას. არაერთი პეტიცია გვაქვს შეგროვებული ხელმოწერები, სადაც აი ამ პრობლემებს, რასაც დღეს აჭარის მთავრობის წინ მოქალაქეები აცხადებენ, ყველაფერი დეტალურად იყო აღწერილი და ადამიანების ხელმოწერები ახლდა თან, რომელიც არაერთხელ გაეგზავნა თითქმის ყველა აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებს, ვისაც ესახებოდა დევნისა და განსახლების სამინისტროს, რომელსაც სამწუხაროდ არც პასუხი მოუწერია და არც რეაგირება. ბატონ მურმანის დახმარებით შეხვდით დევნისა და განსახლების მინისტრს, რომელსაც ეს ყველაფერი, რასაც ეკომიგრანტები ხო ყვებიან, ყველაფერი დეტალურად მოუყევით, თუმცა მას შემდეგ საკმაოდ ბევრი დრო გავიდა და მათგანაც რეაქცია არ ქონია. ეს ყველაფერი, რაც დღეს აჭარის მთავრობის სახლის წინ ხდება, არის დაგროვებული ძველი პრობლემებიდან და ამასთან ერთად ახალით, როდესაც ადამიანებმა ვერ დაინახეს, რომ სამინისტრო, თუნდაც საქართველოს მთავრობა, მათი პრობლემებით დაინტერესდა. ინდივიდუალურად ვერ განვიხილავ, ამიტომ რომ ჩვენი რესურსი, თუნდაც არასამთავრობო ორგანიზაციის, ძალიან მწირია და ინდივიდუალურად ყველა ოჯახის მონაცემებს ვერ გადავამოწმებ, ძალიან რთული იქნება. მაგრამ გეტყვით ზოგადად, რომ წალკის მუნიციპალიტეტში ცხოვრობ ყველა ოჯახს, ქართველსაც, ბერძნებს, ძალიან ბევრი პრობლემა აქვს დაგროვებული მიწებთან დაკავშირებით, თუნდაც სკოლებთან დაკავშირებით. ადამიანს, როდესაც უწევს ერთი რეგიონიდან მეორე რეგიონში გადასვლა და ელემენტარულად სკოლა არ აქვს, რომ ბავშვი მიიყვანოს, ქართული სკოლა არ არის თუნდაც იმ სოფელში, არ ვიცი, ძალიან რთულია. არის მიწასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი პრობლემა, რაც გულისხმობს იმას, რომ წლების წინ, როდესაც მოქალაქეები ითხოვდნენ, შეეწყიდათ მიწები, იხდიდნენ ჰექტარზე 700 ლარს და ესე შემდეგ, 60 ლარად აქვს ვიღაცებს ნაყიდი და არსებობს ამის დოკუმენტაცია. მთავარი პრობლემა არის, რომ წალკის მუნიციპალიტეტი თუნდა დაინტერესდეს აღმასრულებელი ხელისუფლების შესაბამისი ორგანოები, თუ როგორ მოხდა მიწების გადანაწილება და როგორ შეიძლება ამ პრობლემების გადაწყვეტა ზოგადად. სამუშაო ჯგუფთან დაკავშირებით, აი ბოლო სამუშაო ჯგუფი იმყოფებოდა წალკაში ერთი კვირის წინ, რომელშიც მონაწილეობას ღებულობდნენ მთავრობის კანცელარიიდან, დევნისა და განსახლების სამინისტროდან და ასევე აჭარის მთავრობის წარმომადგენლები. ჩვენი ორგანიზაცია მონიტორინგს ახორციელებდა და მინდა გითხრათ, პირადად ძალიან ვარ კმაყოფილი ამ სამუშაო კომისიასთან დაკავშირებით და მოგვიანებით საუბროთ. დარია ეთერში, გისმენთ პირდაპირ ეთერში, ხართ დასვით შეკრებილი. მე დავარჯებათ, მოგესალმებით. ძალიან მიხარია
aro batoni murmani ase aqaris mosakhloebistvis ase tavdadebulat ibzvis da aris imashi chartuli ro nambilat is mosakhloeba ramenairat ikhos takmaqopilebuli da qela sagitkhs ikitkhavs tavisi mosakhloebis da tavisi am tasi chekitkhat shele alo tasi chekitkhat shezleba kho da maindereses batoni murmani 2008 წელში აჭარის მოსახლეობა, რომელიც რუსეთ-საქართველოს ომში დაზარალდა, მაგისთვის აჭარის ხელმძღვანელობა რაიმეს ფიქროს, მოიფიქრეს, მოისაზრებს რაიმეს, თქვენ ამას დაინტერესებული ხართ თუ არა? Ახლა კარგად, კარგად შეკითხვის შინაგან ვერ გავიდია, რაც ნიშნავს აჭარის მოსახლეობა დაზარალდა. აა ეს ხელაჩავში ბომბებთან დაკავშირებით, ხო? Ara, mașin ne maxim s-a uitat la ce se face, mi-a vedea, m-a uitat la ce se face, m-a uitat la ce se face. Ara, es Robert Chans, m-a uitat la ce se face, arheban, s-a uitat la ce se face, s-a uitat la ce se face. Mașina a uitat la ce se face, s-a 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 uitat la ce se face, Centralul Taurobastar, regionalul Riedglobri, Tauroba, da, pe damul Sahlebastro, la Vatsarul Zanaz Gorobas, mi-e bine, mi-am ieșit de că aveți informații arme. Tunca, Sahlebastro, Valdebuliaru, Vasetus, am mucala Kebs Mihedus. Mugulet mi-e calbat în ziua las comentarii mi-e de gavac zivo. Ehle, Sakitri, upro Tuliado, Sakitri, problema mea cu idroiubitia. Este problema trezvalga ce ne da. Dacă te dai bani, rămâne la gadaici, rămâne la gadaici, rămâne la ძალიან კომპეტენტურად უდგებიან საქმეს და სწორი სახელმწიფო პოლიტიკური ხედვა აქვს ამ საკითხთან დაკავშირებით. მოცამ გლობალურ დეტალებზე უფრო მოგვიერებით ვისაუბროთ ბატონ მურმანთან და შემოვყვანოთ ჩვენი სტუმარი პირდაპირ ეთერში. ბატონ ამირან, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მადლობით. ვიცე-სპიკერი ამბობს, რომ თქვა უმეტესობას თავშესაფრის პრობლემა ნამდვილად არ აქვს. თუ კი ეს ინფორმაცია არის რეალური, რის მიღწევა ცდილობთ მაშინ? თქვენ პირადად რა მდგომარეობა გაქვთ და როდის გადასახდით და რითი შეგიძლიათ დაასაბუთოთ, რომ არავითარ თავშესაფარი არ გაქვს? Კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ბატონი მურმანი, როცა საუბრობთ ამ თემებზე, უკაცრავად ბოდიში მოუხდით, ცოტა ერთ თემას უნდა გაუთხრინდეს. Იმ თემას, რომ 98 წელში პირველი ეტაპი დაიწყო აქ ჩასახლების. Თქვენ ვერ გაგძლდა ეს ეტაპობრივად, მაგრამ აქ იყო პროგრამა და გეგმიური ჩასახლება. Და როცა იყო გეგმიური ჩასახლება და პროგრამა იყო, ამას პრეზიდენტის განაცხადებდა, პრეზიდენტების განაცხადებდნენ ამ თემას და ჩვენ ვიხილეთ რამოდენიმე ეს საგანი და მე მინდა ესეთი რამ ვთქვა, რომ არ შეიძლება ესეთი თემა ესეთნაირად მანიპულირება ამ თემის. თვითნებურად იქ არავინ არ ყოფილა ჩასახლებული, რომ იცოდეთ. Და არც სხვადასხვა რეგიონებიდან ისე თვითნებურად მისულათ. Იმიტომ რომ ეს იყო შესანარჩუნებელი კუთხე. რა თქმა უნდა, 98 წელს პირველი ეტაპი იყო და სხვადასხვა პირველი ინიციატორი ვიყავი, ვინც პირველი ნაბიჯი გადადგა იქ ჩასახლების დროს. Თქვა თქვენი სურვილი თუ თავრობის მიერ მოხდა თქვა თქვენი ჩასახლება? თავრობის მიერ მოხდა ჩვენი ჩასახლება, მაშინ იყო ჩართული ქვემო ქართლის გუბერნია, ჩართული იყო პრეზიდენტი თვითონ შევარდნაძე და ჩვენ მოგვიწოდებდნენ, რომ იქ გვექნებოდა საცხოვრებელი პირობები ნორმალური, გვექნებოდა სახლი საკუთრებაში, გვექნებოდა მიწა 5 გექტრამდე, კიდევ ერთხელ ვასახელებ, 5 გექტრამდე მიწა. სავარგულზეა საუბარი. ხო და ამ დროს, როცა ვსაუბრობ ჩვენ თვითნობებას, მერე გაძლდა ეს ეტაპები და მერე მოუწოდებდნენ ხალხს, იქ დაჟე სხვებსაც ეუბნებოდნენ, მარტო აჭარლებს კი არა. იქ იყო თემა ისეთი, რომ სხვებსაც მოუწოდებდნენ, ეს კუთხეში რადგანაც ისეთ მდგომარეობაში იყო, მაშინ განადგურებული იყო ბაჭი, თითქმის რამოდენიმე სახლი განადგურებული. ეს გასაგებია ბატონო მრა, თქვენ თუ გაქვთ ოფიციალური სტატუსი სტიკი დაზარალებულის და ეკომიგრანტის და შესაბამისად ფლობდით თუ არა იქ რაიმე თავშესაფარ საცხოვრებელს? Tu ești cu obrazul de apere, dar ești cu obrazul de apere. Ești cu obrazul de apere, ești cu obrazul de apere, obrazul de apere, da, apere, da, dar ce da, se legi armii cu ziadă, trebuie să se exerde. Da, este tema. Sahli, asta dar, gaut. Sahli, sahli, rogul, sahli, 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 sahli,
Ახლა პიროვნული იმაზე რომ წავიდეთ, პიროვნული ის ძალიან შორს წაგვიყვანდა და ახლა მურმანს არ ვიცი მე რა სია უდგია, მაგრამ ერთი რამე ვიცი რომ ბატონი მურმანი ორჯერ იმყოფებოდა წალკაში და ორივე ჯერ ვიყავი მეც ამ იმას ვესწრებოდი და თვითონ ნახა რა მდგომარეობა იყო. თვითონ ნახა მარტო აქ არ არის, აქ აღნიშნავდა ქალბატონი ციალა რომ არ არის მარტო სახლების პრობლემა, აქ არის ძალიან რთული პრობლემა კიდევ ერთი თემა რომ აქ არის მიწის პრობლემებიც. Რომელიც გაუკიდეს ხალხს და უბრალოდ როცა მიწა არ გეკრება, როცა სხვის სახლში ცხოვრობ, როგორ უნდა იცხოვრო და როგორ უნდა განვითარდე ადამიანი და უბრალოდ ამ თემი ძალიან მთხოვს რომ ნუ იქნება ამ თემას მანიპულირება, ეს არის სერიოზული თემა და ძალიან მთხოვ ყველას რომ ამას მიუდგეთ სერიოზულად, ეს არის პრობლემა. თვითონაც აღიარებდა ბატონი მურმანი რომ ეს პრობლემები არსებობს. ბატონო, ეგებ დააკონკრეტოთ. თქვენ წამოხედით იმიტომ რომ თქვა დაბრუნდა ვერძენიმე პატრონის სახლში თუ და წამოხედით იმიტომ რომ თქვა ცხვებით მოდიოდნენ, მაგრამ ჯერჯერობით მაინც საცხოვრებელი გაქვთ ცალკაში. რა ვითარებაში ხარ თქვენ ამ ეტაპზე? აი, რა ვითარებაში ვარ და ზოგადად გეტყვით, ახლა საერთო იმით გეტყვით რომ რა ხდება, იცით, ბერძნები ბრუნდებიან, ეს აღიარა გამგებელმა, თვითონ გამგებელმა აღიარა, თვითონ კომისია მას აღიარა. თქვენ რომ ვისაუბროთ ბატონო, მაგრამ თქვენ სახლში დაბრუნდათ მეპატრონე? ჯერჯერობით არ დაბრუნებულა, მაგრამ მეპატრონემ მე თვითონ გამიცხადა, რომ ეს მე არ ვყიდი ამ სახლს და ჩემი დაბრუნების შემთხვევაში უნდა დამიცალოთ სახლი. ეს რა რას ნიშნავს? იგივე თემაა როგორც გამოგდებულის თემა, ხო? დაბრუნდება, როდის მოგადგება, როდის იქნება ეს ბერძენი, როდის ჩამოვა, ახლა მე გარკვეულად არ ვიცი, მაგრამ შეიძლება ხვალ მოვიდეს, შეიძლება ზეგ მოვიდეს და ეს არ არის ისეთი თემა, რომ აი ჩვენ ერთ რამეზე ვერ ჩამოვყალიბდით, რომ ეს უბიძგებს ერთ მომენტში. ბატონო, აჭარაში გაქვთ სახლი, სადაც ცხოვრება შეიძლება? თქვენ ახლა გამეთ დადათ? არა, მე აჭარაში არა ვარ სახლი, საცხოვრებელი სახლი მე თვითონ არ გამაჩნია, მე მაქვს ეროზირების ცნობა. დიდი მადლობა. დაგებრუნდებით და მოგვიანებით. ბატონო, თუ იცნობთ თქვენ ამ პიროვნებას, რაღაც მან თქვა რომ თქვენ ორჯერ ბრძანდებოდეთ ალკაში და შეხვედრაზე იმყოფებოდეთ და შესაბამისად არის თუ არა ეს ადამიანი თქვა თუნდაც ამ სიაში როგორც საკუთრების მეპატრონე? ეს ადამიანი ცხოვრობს ათესავთან, ათესავის ბინაში, რომელსაც იქაური მუნიციპალური საგრებულოს, ასე ვთქვათ, გამგებლის ინფორმაციით მას საფრთხე არ იმკვრება. იმიტომ შემთხვევაში თუ ამირანი დაბრუნდება და გააგრძელებს ცხოვრებას, ну, ехал, ეს არის დროის ფაქტორი. ისე ამას შემოუთვალა ბერძენმა პატრონებმა. ეხლა შემოთვლა არ არის საფუძველი, რომ ახლა გლის შიშით ცხარი უნდა გავწყვიტოთ მაშინ. საქართველოსში არის სახელმწიფო ხელისუფლება. შემოთვლებით, დათვლებით, ტელეფონის დარეგვით, ძველი ბიჭობით საკითხი აღარ გადაწყდება. ეს დასრულებულია, წერტილი დამთავრებულია. არის სახელმწიფო პროგრამა, ადამიანი არის ჩასახლებული, თუ მას აქვს ეკომიგრანტის საფუძველი და სტატუსი და მის შესაბამისი დოკუმენტაცია, თიც ვერავინ დააკარებს, ერთი თმის ბეწვი ვერ ჩამოუვარდება ვერც ბერძნისგან, ვერც ქართველისგან, ვერც ამერიკელისგან და ვერც ხელისუფლებისგან. ამის გარანტიას პირადად ჩვენ ვაძლევთ. ასე რომ, ჩემი მოთხოვნაა და ჩემი სურვილია, რომ სახელისუფლებას უნდა მივიწეთ საშუალება, რომ იმუშაოს ამ საკითხზე. ან დაბრუნდეს, თქვენ ამბობთ, რომ დაბრუნდეს ყველა. უნდა დაბრუნდეს. ამირანი უნდა გითხრათ, რომ ძალიან კარგი ახალგაზრდა კაცია და ძალიან სერიოზულ წარმატებასაც მიაღწია. ის არის მუნიციპალური საგრებულოს წევრიც. ის იმდენად ავტორიტეტულია, რომ კენჭი იყარა 2000 წელს, მოიგო არჩევნები და ის არის ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენელიც. ანუ მას რო სახლი კარი არ ქონოდა და საჭმელის პრობლემა ქონდა, მე კი არ ვამბობ, რომ ბალხენილი ცხოვრების გამო ლაპარაკობს ამირანი. არა, პრობლემა არის, ეს პრობლემა არის გადასაწყვეტი, მაგრამ ის რომ შიმშილით ეს პრობლემა გადაწყდეს, ეს არის გამორიცხული პრობლემა, რომელიც დღეს 20-30 წელია კომუნისტების დროიდან მოყოლებული დღეს ეს პრობლემა და უეცრად ამ პრობლემის გადაწყვეტა არის შეუძლებელი. ეხლა მაგალითად უნდა გითხრათ, რომ ვთქვათ სახლს, რომელსაც ქირაობს ამ ბერძენი ეუბნება, რომელიც საბერძნეთში ამის მშობლიურ სახელმწიფოშია წასული და უთვლის აქედა, რომ გადამიხადე რაღაც კირა. იცით რამდენს ხდიან? $400-500 დოლარს. აი მაგალითად დაბრუნების შემთხვევაში თუ ამ მათ ამის საშუალება არ აქვს, ხო, სახელმწიფოც აიღებს ამ ვალდებულებას და ამ თანხას გადაიხდის კიდევაც. მოკლედ, ამოცანა არის, რომ თავარი თავდომარის კიბესთან დაჯდომა და შიმშილის დაწყება არ არის საფუძველი პრობლემის მოგვარებისა. აი ამაზეა ლაპარაკი. თუ
ის რომ ეკომიგრანტების სტატუსის პრობლემა დგას და ეს ურთულესი სახელმწიფო პრობლემაა და ეს პრობლემა მოცემულმა ხელისუფლებამ არ აქვს, მაგრამ კონკრეტულ ადამიანებზე საუბრობთ ალბათ ბატონურმან. კავტონცელა აქვს თუ არა ამ ადამიანებს ადგილი, სადაც შეიძლება რომ დაბრუნდნენ ყველა მათგანს, ბატონურმან მოუწოდებს მათ რომ უნდა დაბრუნდნენ. აქვს თუ არა ყველა შესაძლებლობა თქვათ რომ იცხოვრონ იქ და დაბრუნდნენ დღესვე რომ წავიდნენ და ჩავიდნენ თქვა ტალკაში. აქვე შეგეკითხებით კომისიის მუშაობასთან დაკავშირებით, როცა მინისტრი გარახოლიძე აქ იმყოფებოდა, მაშინ ითქვა რომ თქვენ უნდა შეგვიდინო კომისია, რომელშიც თავად ტალკიდან ერთ-ერთი მოსახლე თქვათ რომელიმე ჩაერთვებოდა და ეს კომისია იმუშავებდა. ფებოდა თქვენთან და იმან განაცხადა? არა, აქ როცა იმყოფებოდა აჭარაში, მაშინ შეხვედრაზე ითქვა ამის შესახებ. და სიებიც წაიღო ამ ოჯახების და შესაბამისად გადამოწმებული იყო ეს ინფორმაცია. ამ კომისიასთან დაკავშირებთაც რომ გითხრათ და კონკრეტულად აქ თუ არა ამ ადამიანებს ასახსნა. კონკრეტულად ამ ადამიანების მონაცემებს ესე ინდივიდუალურად ვერ განვიხილავ, მაგრამ ჩვენი იქ სამუშაო ჯგუფის იქ ყოფნის პერიოდში რამოდენიმე ოჯახი იქნა გამოსახლებული ბერძენი მესაკუთრის მიერ და პოლიციაც იძულებული იყო დახმარებოდა მესაკუთრეს, რომელშიც სადაც ქართველი ოჯახი ცხოვრობდა. რამოდენიმე სოფელში მოვიდა ბერძენი მილიონერი, რომელმაც თქვა, რომ ამ სოფელში არ იყიდება არანაირი სახლი, თუნდაც სახელმწიფოს ხელს კონდეს თანხა და ქართველები იძულებული უნდა იყვნენ დატოვონ ეს საცხოვრებელი სახლები. ძალიან ბევრი შემთხვევა იყო, როდესაც სახელმწიფოს ნაყიდი სახლიდან გამოუშვა ბერძენმა მესაკუთრეებმა ეკომიგრანტი ოჯახი, იმის გამო, რომ რეესტრში არ იყო ეს ყველაფერი გატარებული. ეს ყველა ინდივიდუალური პატარ-პატარა შემთხვევები ქმნის ძალიან დიდ პრობლემებს, როდესაც ადამიანებს ეშინიათ უბრალოდ სახლში ღამის გათევის, რომ მეორე დღეს წარმოაკითხოს სახლის მესაკუთრემ და არ უთხოს, რომ დაცალოს სახლი. ისე გამოდის, რომ უსაფრთხო არ არის ამ ადამიანებს იქ დაბრუნება, სანამ წავიდნენ მაშინ. ეს ალბათ უნდა გითხრას ცენტრალურმა ხელისუფლებამ და სამინისტრომ, რომელმაც უნდა აიღოს ამაზე პასუხისმგებლობა და არ უნდა თქვას ის, რომ ეს არის აჭარის თავრობის თუ ტალკის მუნიციპალიტეტის გადაწყვეტი, იმიტომ რომ აჭარის თავრობას და ტალკის მუნიციპალიტეტის მხოლოდ ამ მხოლოდ უფლებამოსილია ცენტრალურ ხელისუფლებასთან მიტანოს პრობლემები და შესაბამისად ეს პრობლემები, მე მგონი, უკვე მიტანილია არაერთხელ და შესაბამისად ალბათ ცენტრალურმა ხელისუფლებამ დეუნთა და განსახლების სამინისტრომ უნდა წარმოადგინოს მისი ხედვა, რას აპირებს, თუნდაც ეს შედეგები 154 ოჯახის შესტოლის შედეგები კონკრეტულად უნდა გვითხრას, ვინ რამდენი ეკომიგრანტი ოჯახი ცხოვრობს ალკაში და რითი შეიძლება რა დასკვნები და პასუხები წამოიღეთ? როგორ მუშაობთ? სამუშაო ჯგუფში მოგახსენეთ, ვინ შედიოდნენ? თავდაპირველად ჯგუფის მიზანი, დემოცა და განსახლების სამინისტროს წარმომადგენლების მიზანი იყო ის, რომ ამ 154 ოჯახის შესწავლა მომხდარიყო, თუმცა მე ვიცი, რომ გაცილებით მეტი ოჯახი იყო და საიდან მომხდარის 154 ადამიანის სია დემოცა და განსახლების, მე მგონი, თვითონ ეკომიგრანტება მისის, თუმცა სახალხო დამცველის ბათუმის წარმომადგენლობამ, ჩვენმა ორგანიზაციამ, სულ თავდაპირველად, როდესაც ეს ადამიანები ჩამოვიდნენ და იყო სამათი აღწერა, სადღაც 230 ადამიანები უნდა იყო ალბათ, მაგრამ ნაწილი უკან დაბრუნდა, თურქეთში წავიდა სამუშაოდ და შესაბამისად აქ 154-მდე ჩამოვიდა ციფრი. თავდაპირველად ახდენდნენ 154 ოჯახის შემოვლას და სოფლებში, თუმცა აღნიშნულ სამუშაო ჯგუფში მონაწილეობდა მთავრობის კანცელარიის წარმომადგენელი ბატონი ზაზა მესაფრიშვილი, რომლის მთავარი ინტერესი იყო ტალკის მუნიციპალიტეტის სხვადასხვა სოფლებში არსებული პრობლემების დეტალური პრობლემების გაცნობა. დილის 9 საათიდან ღამის არჩი პირველ საათამდე ლამის მოდიოდნენ მოქალაქეები, ჩვენ მივდიოდით მოქალაქეებთან და ყველა იმ პრობლემას, რაც სოფლებში იყო, დეტალურად ვიწერდით. აი, არ ვიცი, კარგი იქნებოდა აჭარის ცხოვრების წარმომადგენლებს ყოფილიყო ამ სამუშაო ჯგუფში. იყო, იმიტომ რომ თავის თვალით ნახეთ, ყველა ისინი არ იყვნენ? არა, აქ რა ყოფილიყო თქო, იმიტომ რომ თავის თვალით ნახა ყველა დეტალურად ყველა ის პრობლემა, რაც არის სოფლებში, ყველა ის პრობლემა, რაც აქ გამოსახლეობასა. იმედია აღნიშნული სამუშაო ჯგუფი უკვე გააგრძელებს სხვა დონეზე მუშაობას, ანუ ეს გულისხმობს ამ პრობლემების დახარისხებას და შემდგომ ცენტრალურ ხელისუფლებასთან მიტანას, იმიტომ რომ საუბარი არ არის მხოლოდ ამ 154 ოჯახზე, საუბარი არის ძალიან გლობალურ პრობლემაზე. კომისიას რაც შეეხება, დემოცა და განსახლების მინისტრმა, როგორც დაპირდა, რომ შეიქმნება კომისია, არსებობს ერთი კომისია თბილისში, დემოცა განსახლების სამინისტროს ინიციატივით შექმნილი, რომელმაც უნდა იმუშაოს ეკომიგრანტთა სტატუსთან დაკავშირებით და კანონ პროექტზე. ალბათ მინისტრი საუბრობდა ამ სამუშაო ჯგუფზე, რომელიც კონკრეტულად წალკაში იმუშაობს, იმიტომ რომ ეს პროცესი, ეკომიგრანტის სტატუსის კანონ პროექტის მიღება, საკმაოდ დროში გაიწელება და შესაბამისად ფიქრობ, რომ წალკის პრობლემის და გადამოწმებაზე იყო საუბარი, თქვა ამ ადამიანებს. მაშინ სამუშაო ჯგუფია საუბარი, იმიტომ კომისია არ შექმნა ამასთან დაკავშირებით. სამუშაო ჯგუფმა შეისწავლა ეს მონაცემები, 154 ოჯახის დეტალურ შესწავლა მოხდინა, მაგრამ მათი ანგარიში მე არ მინახავს და შესაბამისად. ალბათ ეს არის ანგარიში, რომელიც ბატონო არ ვიცი დეტალური ანგარიში. თუმცა ეს არის
Da, unde s-a zarconda, mi s-a șoalbol, bine, da, e girarul bine, e spaușebi, da, dian, pensionat și muslima, pensionat e și aria, da, scola și s-a zarul scole și actele vesamnas. Șoblev, rochit, hea, se șor, se rat, o gadu, halta, rat, ma ti pasu, hei, po secteme, și nu de s-a scola, da, e scola, ara, ristavle, ba, normalul, bi, scole, bi, șob, șare, spot, ani, ba, șob, iar, ani, bi, kilometri, scaula, ci, de, ba, ba, șob, sta. Ani, e, tu s-a pus o prezenție, de, ca, ba, tana. Ba, tana? Ale bisharis khtan tundats sheoresan das shemdeg es pretenzie problemits shovlema tkuentan da afiksires usaputzuloa tkuenambot es usaupropikidan gamomzeprion bavshebi aset mdgomareobashi avmichte arian magram ekla wer getqli es mshoblebi namdvilat etqoba sheleba gadmosulebi arian da ai imrigebshi arian sadats kuchashi dgana Ingați, mă grăbesc, mă pavșu, ne-am durat o ceasmă cu atelierul, al kidem sau le smihuri, s-a jaros colecții sau le pasuri. Este super sahamțiful. Manuri, pensionate și sahamțiful. Scola arari, da, spali arari, da, xar arari, bune privie, e la ecomigrantan, am scamșiri arun de conte, sa cum se vezi alte buleba. E la meu kit hulop, ai ormonația sa ghit, o să se ghișe tahul lui ortru, cu asta arba sa ghit. E la sahși, atas haz, utfunda tramit, gdan, schorobin, mași, sahși. Ori atas huțel, sahăm țipom, șeus, idee sahli. E la opili mi patrone, ce-am uita. Și roațelia cu sahlișe scădule. Hofelii mei patroni ce am uitat, inatăți, urieta stormeți, stă utrăro sahli de aia țală. Am zis media gargam ucenică. Și așa nebuli ce am uitat, gaz pasim și. Și uzele velia mi patroni mi sahli de aia brumus. Absolut. Nu te gândeam la ce alam scoară, mai să te fac tebe, arte vă simtă la vrei și arare. Hactic, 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 Uriatas orțels, ca partoi bisbiznit, avidin talgași. Kaiser, ta uđahide, ca avidin talgași. Ozurgecit, horups, mama da zma. Me patroni, arșehmijani bi, mehutecelia. Ehmijani bi, asfalt, hopire, bi, zogirti, berdzeni, ari, dar ce-i limati na tisa, da, eu nevaru, ehla, berdzeni, ce-am uota, ca gagde psahlda. E gagde psahlda. Matamde vermidis is, sakithebi isamshao, rasats baton murmani amobs, ro mushao. Ari temts da gasakhlobis amis rogor mushao. Ratom erxema amadamianebis datsva, ratom aris es da. Albat es upe adgilobri municipalitetis problemebia, tumtsa
ari, ai schiade schiade individualuri, ce am schiade vei tu net cam să chleba, ce am osul ai schiade într-o chestuat neticuri de cam al pas. Otchi cuti, ce am schiade muhtar, odată tu trei perde mi batman, ce am avut ia, chestuat în ai batman mazam, sami ce am schiade, ce am schiade să acuat am uactine, am tira daut cu perde mi batman, am la pară că vreo, răgat droi tichne, am ce am solic o sami perde mi batman, romelit schiade, dat sa sa chlisa, stunța, xam ce au jucat am adgenu, mat chove tichne, bravo, gurmesec, bravo. Am dinare să ne amuște banse. Ești golit cu simetru, adgilobri municipalitate. Și odlia, istac, ithi, ragat strom de și acer. Tuncap, arată un regim și este problem, unde am intrat centralul, care se plăba, am dinare. E cu ăla, sam și-au jucat, care se plăbește aromat, gândesc, tot din mesro, e problem, birat, trial, vătaris, mi-i dat un centralul, care se plăba, de aceea, stau robit aromat, gândesc, de un sega, sa clăbi, sam și-au jucat aromat, gândesc, intr-o, este individual, rece, liba, amator, nu stau, tot jocta, are probleme, sa scorbe, sa clăbi, arvici, tunca, arianțelia, Bevri, Adamiani, Romel, s-a strapat Ahmadeva Sajirov. Ești cu ala perișeizile. Am asta, am atos Ninos, meni problema, dar am atos Hua, recomigrant, ta și asta, hlubi, s-a adgilevis. Are nacle problemuri, Ninos, meni municipalitate, s-a dat sami cartulis opelia, s-a dat realul admite bicarari, dar da, ia Bevri problema, scolă, evident, dacă vrei, ai cu ala fritam taurecului. Ola individual problem. Am tot ca să găbim unde vii să obrot, am adamia nevizat romul să tacă, să-ți folosești să ne mara are italian beuri probleme, tal că sunt municipalitate. Și romeni s-a trafocat de spate, s-a tirat, și mi-a rog, și eleva merida mereu cu milioane de viagari, că am probleme, că de să-ți scoate, s-a tirat, dar uite, el va adamia nevizat cu ce ți-a rog, am pot. Idi mă dubă de cu abatul, am vrea să mă ucanoț, e terșivat, nu am vrea. Am de nimic, vaxe ne cuieno, am de nimic, drifti, nimic, cu pe voda, tot de dansa, la vis-ministre, batum și, dar mascunda, șehodra, am șehodras. Când se străbodi de mașini, nicoșe e mutava zeba, ministru scrie de nesetirom, aceea sunt tauro, basanam, ca ercou de sam ministru, am vitare bași srulat, aceea tauro, ba etitis, kiri, plus, gada, jirkuda. Tavidan vei, tanhmu, ba titkosi, otim sa șeful drișende, gard kardarom, nacili, amas, are tanhmu, da, când suarit, cuit. Ratomit cu auras, larien, sunt cu kiraze, kiri, gada, haze, uar. Cred că uitam tema ze. Întotdeauna când s-a clăbit ministrul Tan, șeful de zmeț, fiul copa Bodi, alța dar că s-a gătit hiraze. Asta batum și, cu ena spune că se ne batum, batum iar s-a gătit o zonă. Dar ora s-a lăniat hira, ubrau s-a dus unde dai hira, s-a dat mian, dar erti tema s-a gătit. Ce l-a batum de atro bine gătit? Ara, acasă nici n-avea, este tema ro, realul at tanca, tula puțap dai harge boda, dar ce n-est tanca și unar cine, să facem ce poți, dar armoa te lepi mi tot. Realul at rând gomare obașii am mult de boda, tici verți vișom ni dit. Am tanca să ubral dinas verți vișom ni, am tanca și mara. Aici cum se delobe, eti elementarul de agresi sau. Ai dașlis mecanismi, da, manipulire, bai, cu ce a debut, limit, ori, am, erti twist, mere, am o hdeba, ar sau obrot, realul, telemaze, ar sau obrot, realul, mogura de baze, ar sau obrot, ragațaze. Ce e, alba, da, am adamian, ce e, alba, bimbizge, benese, nu, etnicul, complicim, ohdes, age, da, izaba, cum au luat și situația, ego, ca ce artes, tauși, johi, mere, mohda, age, bute, bimit, clian, adamian, care, sahle, bidan, da, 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 Damitari da muagvarez, gamgebeli izahian. Gamgebeli rogor muagvarez. Fens seterși iko, mi-am gândit, chartuli gamgebeli. Tuiton aghiara, nu mes problema, arse bog, da halki, modis, brundeba, ukanda. Erdo sacu treba zem, le ver ga uhtebi, vera nai garantiu. Adamiano ganatskada. Tap sa ubrotru, municipaliteti, am temas muagvarez. Ve Adamiane bo, erti rame, aris, am kvetanaze. Ce izahit chartuli enaze. Mes problema, arse bog. Sahlidan gamo sahle bulistu, droebit gamo sahle belis, problema. Atom vase bo, zici, roca Adamias, tavis kerzo sacu treba și scolul, da modis da geumneba. Romaia ama sahlkindi, unda gamo sahle, ne rogor unda și ucna probleme. Mașin unda iubzo, om, etnicuri complici, zici, iubiți gheptul, da, inda. Andrei, o sau barim maze, ce în schoaite și au da. Ca problema, da, se bo, so. Obrolo, tot sora, drog, amit, bo, da, este maron, cargat, ჩავიარო ერთ თვით რა კომისია და მოკლედ თუ შეიძლება რო ძალიან გვეწურება ფაქტობრივად აი კომისია ჩამოვიდა კომისია იყო ჩვენთან ჩამოსული წალკაში მეც ხელი ამ კომისიას ადამიანი იძახის რომ მასახლები მე სახლიდან მეუბნება ადამიანი მეუბნება ბერძენი რომ ეს არის ჩემი კერძო საკუთრება დამიცალეთ სახლი როგორც აიღე მოსავალს დამიცალეთ სახლი და იქ ყოფი კომისია ეუბნება ამ ადამიანს რომ ეს დროებით პრობლემა არ ყოფილა ეს პრობლემა არ არის ხალხო
Vergaude, mai zda mai zima de amia nu unde dați ce zdaieți cu bosta conflicti și cu nasul la mine. Ra vergaude, era cum s-a urut am temaze. Ce e trameci ce am ogalit de? Vagi iar otrum probleme bi arse bol. Sadie, sad probleme. Vagi iar otrum es probleme bi arse bol. Vagi iar otrum arse bol, mici bi problema romeli z gati des. Adam ia romeli sa se gneba sa masi da cu tasi gectari. Pat na mea, mine ti tot zogadat. Isa da mea vinz hart tres tauro bi sa xtan shekra bi la bidea mgame sa tenet. Iko madgan sau bari mi shesa gabram. Tu kiu tkoat ikne moda garantie bi da ikne moda shesa bamsa dabrun bi sa shuale bat koin dabrun da vodit. Ekhla tkoin sa vdan gam dera gam tis isrom ik vegar dabrun da vid. Ara, rătcuba unde armii de la fiți cei nu când abrune baze u asta ați sarăs dos mitmia. Tcani e terisat mitmia rom. Acari zerti elementar vogam. Iasem unde chamu calibre. Tcani ase vor chamu calibre bun. Tcani mitxo droie mit tăușe sapat. Imi toa mitxo droie mit tăușe sapat. Da, mi garantia să felceri mitzle vodi. Imi toa mitxo droie mit tăușe sapat. Rotsam moguar deba salcași probleme bii. Rotsa ikne ba adamiani datumre bolirom tăvisi kerzo sacutre ba ikne ba da are ikne ba vigat sasi garantia. Ikneba mica, mica romelis auzilebelia, halko glehistis auzilebelia, nu mici sforos. Normalura chamokalibzes da ganitardes adamiani. Rom moamaragos kalakits, moamaragos adamianura da normaluri tavisi pirobebi aitsmes, ak saqi roa kerzo sakutsrebasi saxli da mica es unda gavigo. Rotsa is ikneba es probleme mogvarebuli da. Ik normaluri pirobebi shekmili, normaluri pirobebi shekmili, ik ikneba normaluri Aris taubari imazerom utlian kolod ojakhis tsevrebi. Amshem tskhovashi aris tu ara martva dapirispireba da rakh deba tken rogorc unabuli ra informatsia stlob da randomi ojakhia tskot etet vitarebashi. Nu iri pos patadari incidenti irponi ojakhchi mere espanets tviton molaparakeba davita gargo khansave shekhansnen magra amis gadapisatsoneba ojakhs ara. Mere bulșina, kilobrivi municipații, ceni, gambierul din teric, recent social și ipo, mola pare că e bascon de adres, ne s-a dat pata că vii zandi anu normalul și situația asta, dar s-arte. O vându tanhate, dar la tanhate de plămata, din bătea cu mamoi, va pare asta. Deci, ideu, gambierul ma bușin, ca în așeu de bine. La tanhate, sau bani? Nu, dar tanhate, eu le pare, e să interesant. Tanhate, voi obții asta, Samiata se pușingam de pe mai este la gata Rusia, Samiata mumaval pe urmăra. Am ispita și o lebata la altoita. Am înțeles că au status și nu are necomigrant, dar dacă te chinșori de data dară la bună, de? Statul și meu aria, meu are categoria mesteri, datia neva mesteri, meu are categoria mesteri, tu nu știu ceva să ești. Faptul că nu te-ai zis, am de nevoie să nu crebat, cu însă poți. Nu, beuri am spus, dar ar fi și dat la sală, n-am observat de-a lucrurilor. Păi l-am fost când m-am privat, te-am dat-o până la salvare, e fi privit că a fost aici să ne dară, am vrut să ne dară aici să ne dară, când s-a plăcut m-am privat. Mi-a fost de la trebuie, am observat pe altă zi. Care-i zi, mă băba? Da, din poate zi. Din poate zi, da. De la zi am sepsit o vreme. Mara, adgilopiul hensleba, deci, gaște uțelă, faita rasta, scurt metan de asta, mă, durmă,
16 ფაქტი უნდა დავთვალოთ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა რომ გადაცემაში მიიღეთ მონაწილეობა. მათ შორის მოლაპარაკება წავიდა, ისე ოჯახებმა მოაგვარეს ესე კითხია. ან პრინციპში დალაპარაკება. ანუ ხაზერი ხდეს იმ განახევრებულ საქმეს. გასაგები ახლა რაც გძილოდიან კრედიტები ახსენა. ესე იგი საკუთრების გარეშე ბანკებთან ურთიერთობა ამ ადამიანებს უჭირთ. ბუნებრივია სახელმწიფო უნდა იყოს დაინტერესებული რომ ამ ადამიანებს საკუთრებაში მიეცეთ სახლები, გადაეცეს მიწები. ეხლა მიწის დაკავებაზე ილაპარაკა ამირანმა, ხო? ეხლა იქ თუ ადამიანს მიწა არ აქვს, მარტო სახლი აქვს, ახლა წალკაში ცხოვრება, ახლა სახლით არ შეიძლება. მაგრამ 4 5 6 6 7 ჰექტარი მიწა თუ არ გაქვს, იქ გლეხი გამართულად ვერ ცხოვრობს. ესეც გასაკეთებელია. მაგრამ მაინც მაინც რომ რეზიუმესკენ წავიდეთ და შეჯამება გავაკეთოთ, ჩვენ მაინც წავალთ რომ ეს ასე ვთქვათ, სამართლებრივი რეგულაციები მოხდეს და კანონი შემოვიდეს საქართველოს სახელმწიფოში და განსაზღვროთ, ვინ არის იყო მიგრანტი, რა სტიშნავს საკუთრებაში სახლი. აი მაგალითად არის ასეთი შემთხვევები, ახლა არ წამიგეთავს, ახლა ეს ზურმობერძე არ მახსოვს, სახელმწიფო შეუსყიდა მიწა, ისა სახლი და მერე ეს სახლი მან გაყიდა. ასეთი ადამიანიც არის აქ. როცა ამ კანონს მივიღებ, აი აქ როცა ეკომიგრანტია ლაპარაკი და სახელმწიფო მას სახლში შეუსყიდის, მას გაყიდის უკვე და უნდა ისტორია იმიტომ რომ სახელმწიფო საკუთრებაში იქნებოდა ეს სახლი და ვერ შეძლებდა რა. არა, სახლი შეუსყიდა და მაგრამ ეს დარჩებოდა სახელმწიფო საკუთრებაში. რაღაცა არა ისტორია თქვენ. არა, მე არ გამოვიცხო რომ რაღაც შეცნები აქაც იყოს. ანუ აქ რეგულაცია აქაც შეიძლება. სახლი თუ უყიდა სახელმწიფო და საკუთრებაში გადასცა, გაყიდვის უფლებით არის ვარგის. ჯერ არა აქ გადაცემული არსებული. ახლა უბრალოდ ესეც გასაგებია, ანუ კანონამდე უნდა მივიდეთ. კანონამდე ჯერჯერობით არ აგობდა ვახუმე არა. ამაზე არ მიმდინარე ინტენსი. ეს უნდა ჩვენ საქართველოში და ჯერ კიდევ რამდენი ქვეყნის რომ და დაიძრებოდა მაგრამ საქართველოს სახელმწიფოში ეს ერთადერთი პრობლემაა და დანარჩენ პრობლემა აღარ არის, მაშინ რა ბედნიერი ხალხი ვიქნები. ცეკრა მოაგონა. მე ფიქრობენ რომ ეს ერთადერთი პრობლემა რომ მათაც პრობლემაა და სახელმწიფოს პრობლემაც აღასაგებია, მაგრამ საქართველოს სახელმწიფოში უამრავი პრობლემებია, მემკვიდრეობის პრობლემა. აჭარის ტელევიზიის სტატუსი განისაზღვრა. თუ არ განსაზღვრა, მესამე მოსმენით რომ მივიღეთ, რამდენი ხანი ამუშავებთ ამ საკითხზე? გავიდა 9 წელი. საქართველოს პრეზიდენტი ან მოაწერს ხელს ან არ მოაწეს, კიდევ გავაერთეთ. მერე უკვე, აი, ვეტო დაადო, აი, ძალიან კარგი, უკვე ცოდიათ, მეც კი არ ვიცი. ესე იგი, ამის შემდეგ ერთის პარლამენტმა უნდა დაიწყოს, უნდა დაიწყოს. ის მოაბრუნებს, როდის მოაბრუნებს ამას ნახევარი თვე დაჭირდება. მერე იმ დაძლევას ნახევარი თვე დაჭირდება, კიდევ ერთი თვე გავა. მერე ახალი ვერსია უნდა შე, ესე კანონის გეგება ახლა მარტივი არ არის. ამიტომ რა უნდა თან ამ ადამიანს მე იმდე პრობლემაში არ ვლაპარაკობ მიგრაციის პრობლემატიკაზე. მე ვლაპარაკობ იმ ადამიანებზე, ვინც თავრობის თავმჯდომარის კიდესთან ზის ახლა და შიმშილობს ინდივიდუალურად იმ ადამიანებზე ვლაპარაკობ, რომ ეს შედეგს არ გამოიტანს. მე ვერ მივიღებ ამ შედეგს. ის შედეგი, რაც მათ სურთ, ეს შედეგი არ გადგება ამ მეთოდით. ეს მათ იმისთვის, რომ თქვა აღარ ისხდნენ იქ სადაც არიან. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. დია, გისმენთ. გისმენთ. ტელევიზია ჩაუდეთ, ოდან შეიძლება რომ ხმა კარგად გავიგოთ. ერთი შეკითხვა. დია. ხუთი გეკარი, ძი გეკარი მიწაზე ჭირობა ხალხზე იყო. დია. ასე გიძია რომ ასში აგარ ტერიტორიაზე 50-50 მეტრო მიწაზე ხა. კი ბატონო. მოგული რა ბატონი სტუდიური ვარ და ვიტყვი რომ დასმული სტუდიური. კი ბატონო, კი ბატონო. კაცო, ძალიან კარგი, ძალიან. ჩვენ ეს ადამიანები კი არ უნდა გადავასახლოთ. არის თუ არა? ეს ადამიანები უნდა ჩავასახლოთ იმისათვის, რომ ჩვენ სიმართლე უნდა უთხრათ ამ მოქალაქეებს. 10-15 აჭარელი კაცი არის დამშრომელი კაცი. მაგალითად, მშრომელი მიწასთან ურთიერთობაში აჭარელი ვერ არის. ეხლა ვინც აი ეს მოქალაქე ამბობს, რომ 300 კვადრატული მეტრი, ვით 300 კვადრატული მეტრი მიწით შეუძლებელია იცხოვროს გლეხმა. იქ თუ 5 ჰექტარს მიწას მიიღებს ამირან საგინაძე, მე დარწმუნებული ვარ, ნისი შვილი იქნება მდიდარი. ასე გამდიდები ჩვენ. თქვენ გონიათ რომ ა? აი ეს უნდა გააკეთოს და მიიღებს და ვის გან? აი ამ მიმართულებით ვიდივარ, თქვენ გინდათ რომ 8 წელი მოწესრიგდეთ. არ მოწესრიგდება. თქვენ ფიქრით რომ სიმართლე უნდა ეცკათ ამ ადამიანებს? მე გეუბნები. მე გეუბნები სიმართლეს ამ მოქალაქეებს. უკან უნდა დაბრუნდნენ. თავიანთი მოყაითი შრომით უნდა გააგრძელონ ცხოვრება. 1998 წლიდან ამერან იქ ცხოვრობს.
ხო 14 წელია იქ ცხოვრობს, არ დამდგარა ეს პრობლემა, დღესდღე ეს პრობლემა, 14 წლის პრობლემას ლაპარაკობს, ხო ამირან? აი ვიც არის ახლა ჩვენთან მესამე მოპაიკრე. უნდა დაბრუნდნენ უკან, ამასობაში პარალელურად მიმუშავებს. ეს არის აბარა 60 წუთის განმავლობაში თქვა რომ ცოტა ადამიანები დგანან ქუჩაში არცევენ ხამს შედეგი არ იქნება არ დაბიდება შედეგი არ დაბიდება შედეგი თუ ჩვენ მივცემთ მაგ და დროებით საცხოვრებელს მივცემთ მერე რა იქნება მივცემთ დროებით ამას თვითონ დაღიარებენ რომ ეს არის რა იქნება ოჯახს გამოკვებავს შვილს გამოკვებავს სკოლაში გაუშვებს ჩაცმევს დაახურებს ხელფასი შემოუვა ფუსი შორს ამას თავადაც არ თანხდებიან დაგემორმან ამიტომ სახელმწიფოს აი ამ შემთხვევაში სახელმწიფო და თვითონ ერთმანეთის სოლიდარული უნდა გახდეს მე რამდენი ხანი დაელოდოს სახელმწიფოს სოლიდარობა სიმართლეს გეტყვი ამ კანონის მიღება სულ მინიმუმი 1 წელი მაინც დაჭირდება ეს არის ურთულესი კანონი ეს არ არის მარტივი შემოვა და ოპ და მივიღეთ კანონი 1 წელი მოიჭმეს ეს პროცესი მაგრამ აი 1 წელი დაჭირდება კანონის მიღებას მაგრამ იმისათვის რომ ამირან საგინაძე გამგებდეს მას რომ დაუკანონდეს მან რომ მიწა მიიღოს ა ალბათ აკეთებს 15-20 წელი мама აკეთებს სახს და შილის სკანდიდრებას არ მოგატყუოთ არავინ ჩემო ამირან ჩემო ძვირფასო წალკელებო ჩემო ხულოელებო მე ვიცი ეს პრობლემები ძალიან დიდი ხანია განა საქართველოს პარლამენტის წევრი რო გავხდი მე ჩავედი წალკაში ადრე ჩავდიოდი და დეპუტატი რო არ ვიყავი მაშინ ჩავდიოდი და ვიცი ესენი არის დაკოჟრილი ხელებიანი ხალხი ძალიან მაგარი მშრომელი ხალხი მათი შვილები იცხოვრენ ძალიან მაგრად თუ სახელმწიფოს მიუგდებენ კურს და ასე ვთქვა სწორად მიიქცევენ შიმშილი ვიღაცის პროვოცირება ვიღაცის მოგდებული 200 ლარი ღმერთმა აგაცილოთ არავითარ შემთხვევაში წადით სახელმწიფო პოლიტიკის გზით სახელმწიფო პოლიტიკა არის ის რომ ეს ადამიანები კი არ ჩავასახლოთ არამედ დავასახლოთ და გავამდით როც დიდი მადლობა ქალწულწელა ერთი წელი მინიმუმ საკანონმდებლო ბაზას დაშჭირდება ბატონ ნურმანიაბოც ამ ერთ წელიწადში რა შეიძლება ვთქვა რომ შეიცვალოს აი ეს ადამიანები სადონა წავიდნენ უნდა დაბრუნდნენ თუ არა არის თუ არა ამის რეალური შესაძლებლობა თქვენ სურათს იცნობთ რა პასუხი გაქვთ თქვენ? აი ზემოთაც აღნიშნეთ, რომ საკანონმდებლო პროცესი და წალკის პრობლემების შესწავლა ფიქრობ უნდა გამიჯნას ერთმანეთთან, იმიტომ რომ საკანონმდებლო პროცესი შეიძლება 1 და 2 წელი გაგზარდეს. წალკის პრობლემა საჭიროებს დაუყოვნებლივ გადაწყვეტას. სამუშაო ჯგუფი რომელიც იყო წალკაში, ფიქრობ უნდა გააგრძელოს მუშაობა და იმ პრობლემების დეტალური ანალიზი, რაც წალკის მუნიციპალიტეტში დაინახა და იმიტომ რომ არის ისეთ პრობლემები, რომლის გადაწყვეტა ძალიან ადვილია და თუ ცენტრალური ხელისუფლება და ძალზე განსახლების სამინისტრო ეკონომიკის სამინისტრო აკეთებს თუნდაც იმ ადამიანმა, რომელიც $300 ვერიხდეს. ამ შემთხვევაში ეს ადამიანები რაფერს ვერ გააკეთებს, სახელმწიფომ უნდა განსაზღვროს ზუსტად რამდენი ადამიანი ცხოვრობს წალკის მუნიციპალიტეტში ამ ეტაპზე და რამდენი სჭირდება სასწრაფო დახმარება ვიცი ამ გადაცემაში იყავით სტუმარი და ახლობით 3-4 თვის წინ სწორედ ეს თემა იყო მაშინ საუბრის და კალბატონათია რომ ეს მონაცემი ვინმე შექმნებოდა ხომ არის შესწავლილი ეს არის ორი თვეა ხო დეტალურად არის თითოეული ოჯახის პრობლემა შეიძლება. ხომ არ არის მაინც დაგვიანებული მეტყლებას. თუმცა ხახტებს იმაზე რომ ამ პრობლემის გადა ბევრი სხვა პრობლემაც არის. სხვა ინფრასტრუქტურული პროექტები, ინდივიდუალური პრობლემები, გარანტიები, ადაპტაციის შეგუება, სხვადასხვა პროგრამები, ბუნებრივია სახელმწიფოს პრობლემა და კოორდინატის პრობლემაზე საუბრობდა კალატონი ციალა რომ თქვა ვერ მივიდნენ და ხოლმე თქვენი დახმარებით მიაღწიეს ყოველდღე და განსახლების ამოსროზე. ჩვენ წინა გადაცემაში გქონდა სურვილი იმისა რომ თქვა კითხვები დაგვესვალთ და განსახლების მინისტრისთვის თუმცა საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსმა განგვიმარტა რომ ვერ ჩაგვერთვება მინისტრი რადგან ეს საკითხი არის აჭარის თავრობის გადასაწყვეტი რადგან ბათუმში დაბრუნებული უკუმიგრირებული ადამიანები აჭარის ტერიტორიაზე დასახლებას ითხოვენ იმ მოტივით თქვათ რომ მათ არ აქვს რეალურად წასასვლელი და ამიტომ აჭარის თავრობა არის მხოლოდ თქვათ პასუხისგებელი არის თუ არა ეს მოთხოვნა მართლა და მხოლოდ აჭარის თავრობის გადასაწყვეტი და კომპეტენცია არის თუ არა ეს საკითხი ჩვენ ზოგადად გაგვიჭირდა ამ სამინისტროსთან ურთიერთობა და ვერ მოვიპოვეთ მათგან ვერანაირი ეს თქო კომენტარი რომ ამ საკითხზე რაიმე პასუხისგებლობას გრძნობენ თუ არა და არის თუ არა ეს მათის კომპეტენცია ჩვენ ყოველ შემთხვევაში უთმობთ. ძალიან ზოგადად რო ვთქვა, წალკის მუნიციპალიტეტში არსებული პრობლემის აჭარის თავობა ვერ აიღებს პასუხისგებლობას, უბრალოდ წალკის გამგებელი აჭარის თავობა ერთად უნდა აიღოს ორივე პასუხისგებლობა რომ ეს პრობლემები რაც აჭარიდან წასული კომიგრანტებს აქვს წალკაში მიიტანონ ცენტრალურ ხელისუფლებამდე და ისევ და ისევ იმ სამინისტრომდე რომელიც არაერთხელ ახსენეთ. კალბატონათი ამ პრობლემის მოგვარების ერთ-ერთ ვარიანტს მე პირადად ასე ვხედავ. არსებობს ჯანდაცვის სამინისტროში განყოფილება, სადაც რამდენიმე ადამიანი აჭარაში. თუმცა განყოფილების მიმღები ვერ არის ბატონო. ჩვენ უნდა შევძლოთ იმდენი, რომ
ეს განყოფილება ვაქციოთ საქმეუწყებო დაწესებულებად. Anu, აი მაგალითად არის ასეთი, აი მაგალითად პირდაპირ მთავრობის მთავრობას დაექვემდებარ რომ და არა, მე რა თქმა უნდა და ცოტა რაოდენობა ასე ადამიანურ რესურსიც აქ საჭირო, იმიტომ რომ დიდი ინფორმაცია, ბევრია პრობლემა. Meti ადამიანის რესურსია საჭირო. Ადგილობრივი თვითმართველობებში უნდა გაიხსნას ასეთი განყოფილებები, იმიტომ რომ აი ხულოს რაიონში მაგალითად რო პრობლემა არის, თქვათ ეკომიგრანტის პრობლემა, მარტო ახლა აჭარის მთავრობაში არ უნდა იდეს ერთი ადამიანი და თქვა ჯინჯალაძე არ უნდა წყვეტდეს სამსახურს, ანუ იმიტომ რომ ვერ გადაწყვეტს, ძალიან ბევრია. Ანუ ამ მიმართულებით ადამიანური რესურსების მობილიზებაც ასე. Შეიძლება ერთი წამოჭერი და თვითონ რომ ეს უნდა გაკეთდეს. იმისთვის რომ თქვათ ამ კონკრეტული ადამიანები და იმ ეკომიგრანტების რომლებსაც კიდევ ველოდება თქვათ ბერძენისგან, როცა თქვა მე ვაძლევ აბსოლუტურ გარანტიას. სახლის დატოვება. მე ვაძლევ აბსოლუტურ, ვერავით არის ბერძენი, ვერავით არის ქართველი, ვერავით არის ამერიკელი, ვიმეორებ. თიც ვერ დააკარებს ამ ადამიანებს. გაძლევთ აბსოლუტურ გარანტიას. ეს არის ასე ცოტა ყურით მოთხრეული ინფორმაცია, რომ შესაძლებელია ბერძენი ჩამოვიდეს და გამომაგდოს სახლს. ვერავინ, ვერავით ვერ გამო. აი შეხედა, აი კონფლიქტი მოხდა. აი კონფლიქტი მოხდა და თვითონაც დაარეგულირეს ეს ურთიერთობები. ხედავ, სახელმწიფოს მიღმაც კი მოხერხდა ურთიერთობების დარეგულირება. დარეგულირდება. გამოქცევით შიშით ეს ურთიერთობა არ დარეგულირდება. სახელმწიფოსთან ურთიერთობები დარეგულირდება. ბუნებრივია, რომ მემკვიდრეობითი ეს პროცესი, ეს პრობლემა ძველი მთავრობა კარგად ვერ აკეთებდა. თუმცა მე არ მინდა რომ ძალიან გავლანძღო, იმიტომ რომ იმასაც ძალიან ბევრი ხალხი ყავს ჩასახლებული, ძალიან ბევრი სახლებია შესყიდული, ძალიან ბევრი მიწებია გადაცემული, მაგალითად პრეზიდენტის ფონდი იყო ასეთი 1 ჰექტარი მიწა ძალიან ბევრ ადამიანს დაურიგდა. აი მაგალითად თუმცა ყველაზე უარგისი ბატონო მომაკი, ყველაზე უარგისი მიწები. ეს სხვა საკითხია, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ეს გააკეთა. აი ახ არის ადამიანები და განანო ბატონში, რომელსაც 1 ჰექტარი მიწა პრეზიდენტის ფონდიდან გადაეცა. გასაგებია რომ ეს მიწები არ არის მე იყენებენ და გადასახაც იხდიან, იმიტომ რომ ძალიან ძალიან შორს არის ანუ ვარ. გასაგებია, მაგრამ ეხლა ნაჩუქარი ცხენს კილეს არ უსინჯამი ხო მართალია, მაგრამ იფიქრა ძველმა მთავრობამ და რაღაც მიწები გადასახა. გასაგებია, მაგრამ მათ მიწა ის ჭირდებათ რომ დოვლათი შექმნა და შესაძლოა თავის ერთჩენა ამ შემთხვევაში. მე ამით იმის თქვა მინდა რომ სულ ასე არ არის რომ ჰერში იყო გამოკიდებული ძველი მთავრობის დროს და არაფერს არ ფიქრობდა ამაზე. ფიქრობდა, მაგრამ ასე თქვა მყარი გარანტირებული სტრატეგიული პოლიტიკა ამ საქმეზე და მოკოჭლებული იყო, მოკოჭლებული და ეს უნდა გამოსწორდეს პერსპექტივაზე. გაცვლით და დაყნობით რომ ვისაუბროთ ამ ეტაპზე, მხოლოდ თქვენ გამოსაოცრებდით იმაში რომ ეს ადამიანები დააბრუნდნენ თავიანთ ოჯახებს. კი, და მიიღეთ გარანტია სახელმწიფო ჩაუდგეს თავდებათ რომ ამ ადამიანებს ფიზიკური უსაფრთხოების საკითხი ასე ვთქვათ არ უნდა. უნდა ჩაუდგეს. სახელმწიფო გარანტორად. თავრობა, როგორც ცენტრალური მთავრობა, ასე ადგილობრივი თავრობა, იმიტომ რომ ზალგას რომ ეს მოხდება ქალთონცელა. თუმცა არ ვიცი, ვინ იქნება ამაზე პასუხისმგებელი კონკრეტულად საქართველოს. ჩვენ ვართ საქართველოს მთავრობა ვართ გარანტორი, რომ ერთი მოქალაქე მეორე მოქალაქეს ზიანს ვერ მოუტანოს. ეს არის გამორიცხული. გამორიცხული აქვს თიმად, ვინც უნდა საქართველოს. გასაგებია, კანონიერი მოთხოვნა რო აქვს ბერძენს და 500 ჰექტარი მიწა აქვს და ერთხელ არ დაუმუშავებია და ქეარენდით აქვს გაცემული იჯარით რა გაცემული ეს 500 ჰექტარი მიწა, ეს ასე არ იქნება. ამას დააკანონებს კანონი და დაარეგულირებს კანონი და ამიტომ ჩვენ სახელმწიფოს უნდა მოგვცეს ასე ვთქვათ უფლებამოსილებას და კომპეტენციას რომ ეს კანონი დაარეგულირდეს. მაგალითად ბოლო რეპლიკადა დაასრულოთ რაც. თუმცა ვფიქრობ რომ წავკის მუნიციპალიტეტში ის სამუშაო უნდა გააგრძელოს მუშაობა და დეტალურად უნდა მოხდეს ამ ყველაფრის შესწავლა რა. 54-ის არამედ მთელი აი მიწებთან დაკავშირებული საკითხების თუნდაც იმასთან რომ წყალი არაერთხელ იქნა თანხები წყალზე წყლის გაკეთებაზე გადარიცხული და მხოლოდ ჩვენ ჩასვლისას ხდება ხოლმე წყლის გამოშვება და შემდგომ ისევ გადაკეტვა. ანუ ეს პრობლემები რეალურად იქ შეიძლება წავიდნენ ეს ადამიანები დაბრუნდნენ, თუმცა ეს პრობლემები დარჩეს თუ არ იქნება დეტალური შესწავლა წალკის მუნიციპალიტეტში არსებული პრობლემა. ეს პრობლემაზე ამეთაში თვეებია საუბარი და როგორც ჩანს ეს მაინც ჯერჯერობით თუმცა უნდა გავუმჯნოთ კანონ პროექტის მიღების პროცესი წალკის მუნიციპალიტეტში არსებული პრობლემებისგან, იმიტომ რომ ეს არის ინდივიდუალური საკითხი, ეს არის ზოგადი საკითხი. კანონი არის ზოგადი, ეს არის. თამაში მონაწილეობა მე მახურებს შევხვდები ჩვენი სტუმრები. ვიცე-სპიკერი საქართველოს პარლამენტში მურმან დუმბაძე და არასამთავრობო ორგანიზაცია ბორჟღალის აღმასრულებელი დირექტორი ცელა ქათამძე იყვნენ ჩვენ დრო ამოიწურა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, თანხმობთ.